და რამდენიმე შემთხვევაში გასერებს, რა თქმა უნდა, გაინტერესებს როგორ შევხვდით და რაღაცა და თქვენ რა პოზიციაზე იყავით, აი ისიც ეს არის მე მოგახსენებ შენ მჟავანაძე უკვე კარგა ხნის მოსული იყო თავისი პირველი ბიზნეს მოცემებს სტუდენტი ვიყავი 50-იან წლებში და თქვენ სტუდენტი ყავით მაგ გიახ და სტუდენტობის დროს მომიხდა გამოსვლა ვაკის პარკში წევამდელებს ვაცილებდით და სიტყვით მივარცხეთ სტუდენტ მესამე კურსის სტუდენტი ვარ მაშინ მესამეთან რამდენიმე პირი მაღალი დონის პარტიული მუშაკებმა შორის რაიკოვის დივანი არ არის დასაბალი იყო შესანიშნავი ქალბატონი ვიქტორია სირაძე ორჯონიკის რაიკოვის დივანი და აი ეთყობა მას რაღაც მოეწონა ესა და ვაცილებს მეორე ბატონ ვასილსაც ამის შემდეგ რესპუბლიკის ღონისძიებაზე მომიხდა გამოსვლა და იქ უკვე მან გამაჩერა გამოკითხა ვინ როგორ და ეს ისე შორეულის დაიწყო მაგრამ ჩემი კარიერას დაიწყო ასობაში მე უკვე 71 წლიდან კავკასიის საკაზივანი ვიყავი და უკვე ახლა შეხვედრები ხდება მოტორვასთან ახლა აქ მინდა გითხრათ ესეთი კეთილი დამოკიდებულება ახალგაზრდობის არის ყველაფერზე ყურადღება რაიმე ღონისძიება სერიოზული არ ჩატარებულა ახალგაზრდობის თვითონ არ დასწრებოდა ამას ესწრებოდა სიამოვნებით და ერთხელ მეთხოვა მან უკვე მე პირველი დივანი გახდით კომკავშირის ეკასი რომ წავიდეთო მითხრა და ვაგონ შეკეთებ ერთ ხარხანა და ტექნიკურ უნივერსიტეტში ვიდი და მართლაც მივედი შეხვდა სტუდენტობას პროფესორებს არანაირ მუშებს შეხვდა იქ და ყველას მე საკითხებს უყურებდი და უცხოთავ და საკითხის ამისი არ არსებობდა რა ხო ჟავრაძის კითხვა რომ შესაძლებელი ყოფილიყო და ამისთვის დავიწყება რა ის იმ წუთში ხდებოდა სწრაფი რეაგირება აი ეს იყო მისი ძალიან დიდი ესე ახლა 1977-8 წელი არის და ატარებთ ახალგაზრდობის შეკრებას რიკაში, მაგრამ ეს არა უფროსი თაობას. ისეთ ეს ის პერიოდია, უბრალოდ შეიძლება გახსოვთ, რომ ნოდარ დუბაძე სთხოვა ხელისუფლებას მათ შორის შედაგან საქმეთა სამსახურს და რა თქმა უნდა არტიული ხელმძღვანელობის გარეშე არაფერი კეთებოდა და გაუშვეს ჩარში ისა აჭარაში სარში დაიწყო მოღვაწეობა სარფის სარკინეთი მესაზღვრე და ის რატომ მომხდარას რომ იმ სხდომაზე ნოდარით შემოვიდა უკვე ფორმაში და ძალიან საინტერესო საკითხები იყო ხელოვნების და მეცნიერების საკითხები იყო იქ და აქ ასევე ესეი მჟავანაძე გამოვიდა ძალიან საინტერესო სიტყვით გამოვიდა და ეს ყველაფერი კარგად დავწერა მაგდროს ქართულად გამოდიოდა რა თქმა უნდა არა თავიდან უჭირდა ლაპარაკი და ესე იგი თავიდან მე არ ქონდა შეიძლება უჭირდა ლაპარაკი მაგრამ ესე იგი ახას ქართულად გამოდიოდა მაგრამ სადაც კი შევკავდა ყველგან ქართულად გამოდიოდა ეს ყველგან ქართულად გამოდიოდა ნუ ახლა თელი ცხოვრება იქონა გატარებული და ეგ არ არის გასაფრთხე მაგრამ მას ქართველობა არ უჭირდა ეს არის თავი ქართველი ქართველი იყო რუსულად ასრულებდა მაშინ და იმ რუსებთან დამოკიდებულებაში მაგარი მოგახსენებთ რომ ყოფილი საკითხები და კითხა. აი მოხდა ლიკანში მის დროს ერთგან ავაშიძე განაცხადა. გარკვეული რაღაცის გამო აქ მჟავანაძე არაფერს შუაში იყო, მაგრამ მასზე მიწოდებულ მასალაში ყველაფერი ისე არ იყო. ამ განაცხადებას მოყვა ის რომ ამით ისარგებლა იმ კაცს მაგალი რანგის პიროვნება ახლა ვისაც მჟავანაძესთან ხუნდა მისვლა სუფლება და რამდენიმეჯერ კიდე ჩააწვეთეს სუდი მასზე ირაკლი აბაშიძეს წერილთა კავშირის თავმჯდომარე ირაკლი აბაშიძეს ჩააწვეთეს სუდი მჟავანაძეს ეს არის 67 წლის ბოლო დიახ უფრო მეტიც 7 ნოემბერს როდესაც სტარტდება დემონსტრაცია და წერილთა კავშირი ირაკლებაში იყო და ერთ-ერთ საკაცმა რომელიც ტრიბუნაზეა მის მე აჩვენა რა ირაკლიო მაიდავაისო ჩვენსკენ არ იხედება მოკლედ მოუწყო ეს ისეთაინად რომ ბატონო ირაკლი დატოვა ეს პოსტი და წავიდა მოსკოვში ჩავიდა თორე იქ აირჩიეს საკავშირო წერილთა კავშირის მდივნად მაგრამ იქ გამოჩნდა რომ ეს არის მჟავანაძის წინადადება ირადა დაურეკავა სულ შავარაძე მას
ირაკლია ბაშიძეს და სთხოვა ჩამოსვლა. აქ უკვე წერილთა კავშირის თავმჯდომარის ადგილი დაკავებული იყო, მაგრამ ჩამოვიდა თურა დანიშნეს ვიცე-პრეზიდენტად მეცნიერებათა აკადემიის. ამას რეჯი ბაბო, აი პიროვნებების მიმართ მის უაღრესად კეთილი დამოკიდებულება ხოლმე. საოცარი სიყვარული. ამიტომ აი გრატოგებულები და ვინდზე თუ საიდან ვინ უთხრიდა ძის ამ ირაკლია ბაშიძეს? ამ ირაკლია ბაშიძეს ვინ უთხრიდა ძის? მე გითხარი თუ ახლა რა შეასახმე გეტყვი თუ არის თანამდებობა იყო ისეთი სადაც 2-3 წელზე მეტი ვერ ჩერდებოდა და იქ ყოველთვის ამობდა რომ ხანდახან წერალთა კავშირის წინააღმდეგობაში დაცვებდა ერთ-ერთმა აბა მაღალი რანგის კაცმა არ მინდა გვარი დასახელი აცოცხალი აღარის კაცი იყო და დაუსახელოთ ეს ჩემ თვალწინ ხდება ეს ამბავი დიახ დიახ აი ესეთი რაღაც მოხდა და ყველაფერი სიკეთი დაამთავრა ვასილ შაოლაძემ ახლა ჩამოიყარა დანიშნა დიახ